დარგვის პერიოდად აუცილებელია გამოიყენებოდეს ზუსტად ის პერიოდი, როდესაც ჩვენ დავრწმუნდებით იმაში, რომ უკვე ნიადაგი მზადარი იმისთვის, რომ მაშინერგი შევიტანოთ გაზაფხულზე თებერვალ-მარტის თვეში, ხოლო შემოდგომაზე ნოემბერი-დეკემბრის 25 რიცხვამდე. ჩანდლერი ჯიშის ინტენსიური ბაღის გაშენებისას მნიშვნელოვანია დამტვერვა და დამტვერვა უნდა ხდებოდეს იმ ჯიშებით, რომელსაც აქვს ზუსტად იგივე სავეგეტაციო პერიოდი, რაც ჩანდლერს. უნდა ხდებოდეს 1 მეტრის დიამეტრის და 70 სანტიმეტრის სიღრმის ორმოს მომზადება. ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მცენარის ფესვთა სისტემა განვითარდეს კარგად. როგორც ხედავთ, მომზადდა 1 მეტრის დიამეტრის და 70 სანტიმეტრის სიღრმის ორმო. ამოღებულ მასაში ახლა გადაურევთ ორგანულ სასუქს, მათ შორის გადამწვარ ნაკელს. ნაკელი ორგანული სასუქია და ეხმარება მცენარეთა ფესვთა სისტემებს ისეთი კავშირი დაამყარონ ნიადაგთან და მიიღონ პირველადი საკვები ელემენტები ნიადაგიდან, რაც მას სჭირდება. შერჩეულ მცენარეს აუცილებელია, რომ დადებითი გაღიზიანება მივაყენოთ, მათ შორის ერთგვარი წაკვეთებით დაახლოებით 2 სანტიმეტრზე ფუნჯა ფესვთა სისტემის. ეს საჭიროა იმისთვის, რომ მცენარემ დაიწყოს კავშირი ნიადაგთან ყისიერად. დავიჭიროთ დისტანცია იმისთვის, რომ სანამყენე ყელი ჰქონდეს ნიადაგიდან 5-7 სანტიმეტრზე. დადგება იმისთვის, რომ ნაკლები ჰაერი დარჩეს ნიადაგში და ფესვთა სისტემას მჭიდროდ იყოს მიწასთან. წყალი უნდა დავასხათ ახლა დაახლოებით 8 ლიტრა. გამომდინარე იქიდან, რომ ამ ხელა ორმოში განჯამვაში არ დარჩეს ჰაერი წყლის დასხმის დროს, ნიადაგი ცოტა იწევს ქვევით და იმისთვის, რომ დავიცვათ სანამყენე ყელის და ნიადაგის მანძილი, ამისთვის საჭიროა, რომ დამატებით კიდე მიწა მივაყაროთ. საჭიროა გადაიჭრას სანამყენე ყელიდან 5 ნამდვილ კვირტზე. აუცილებელია მოხდეს დაახლოებით 12 გრადუსის დახრილობით სცენარის გადაჭრა, მაგრამ აუცილებელია ასევე, რომ დახრილობა არ იყოს კვირტის მხარეს. ამიტომ უნდა გადაიჭრას აი ეს. ამ შემთხვევაში გამოვიყენებ ჩვენ ემულსიას აღებავს იმისთვის, რომ წყლის ნაკადი არ ჩაედინოს თავარღებდა სისტემაში. ჭიგო ფესვთა სისტემიდან დაახლოებით 15-20 სანტიმეტრის გვერდით უნდა დაისოს და აუცილებელია მისი დასობა მოხდეს იმ ადგილას, რომლის მოპირდაპირე მხარედანაც უქრის ქარი. აუცილებელია დაახლოებით აი რუიანის ფორმის დაბანტვა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ნაკლები მანძილი ქონდეს რხევის.